გახსოთ რაღაცა დიდი ხანი აღარავინ აღარ ამბობს რომ საქართველოს დაბომბოს. აღარ გახსოთ 3-4 წლის წინ ეს იყო რუტინული განცხადებით დღეგამოშვებით. ჩვენ წავალ და დაბომბავთ. განხორციელ პრევენტულ დარტყმას. იცით რატო აღარ ამბობენ? დაგბომბავენ და კარგჩიცაც დაიჭერენ და კარგათაც მოხდება ცხვირში. ლაგატკების სროლელი მინისტრები ჩაბარდა წასულს. ეხა არის ოქროაშვილი აქ, რომელიც ცოტათი უფრო სერიოზული პოლიტიკის გამტარებელი. ხუშენი. ხლეო, ყოვლის მომცველი ყლე ხარ, ბაჯაღლო ყლე ხარ, ყლეთა ყლე ხარ, შენი დედა შევეცი.